Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში პრემიერ-მინისტრი დღეს ასპინძაში ჩავიდა მერაბიშვილ მასპინძის რაიონის სოფელ ხიზაბავრასთან ვენახის ტერასების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. სამუშაოები 3 ჰექტრამდე ვენახის ფარს მოიცავს. პროექტს სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ ეს პროგრამა ვაზის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ეს იქნება სპეციალური სახლი, აქ ხალხი ნახავენ და გაეცნობიან, როგორც ქართველების უცხოელები ჩვენი წინაპრების ყოფით ცხოვრებას და რა თქმა უნდა გაჩნდება შემოსავალი იმ ქვეყანაში და ეს ხალხის მიიღებს სარგებელს.